პატივცემულო საზოგადოებამ, პატივცემულო თავმჯდომარეობამ, პატივცემულო საჯულებომ. უსოვარ დროში, როდესაც ადამიანი ჯერ კიდევ კანიბალი იყო, ადამიანის მიერ ადამიანის მოკვლას საზოგადოების თვალში რაღაც გამართლება ჰქონდა. მაგრამ დღეს, როდესაც ჩვენ უკვე ერთმანეთის ხორცს აღარ ავჭამთ, ადამიანის მიერ ადამიანის მოკვლა ყოვლად გაუმართლებელ და ყოვლად შეუწყნარებელ ცოდვად მიმაჩნია. ცივილიზაციის ისეთ საფეხურზე, რომელზედაც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, როდესაც შექმნილია არა თუ ადამიანთა, არამედ კატათა, ძაღლთა, თაგვთა, ბუსთა, ფრინველთა, თევზთა და თქვენ წარმოიდგინეთ ქვეწარმავალთა დაცვის საზოგადოებები და კომიტეტები, ადამიანის მკვლელს თამამად შეგვიძლია უწოდოთ კანიბალი კაციჭამია. თუ გადავხედავთ კაცობრიობის ისტორია ძნელი არჩევანის გაკეთება, რადგან ბალანსი თითქმის თანაბარია. ისტორიაში უამრავი მაგალითია იმისა, თუ როგორ ეწირებოდნენ საზოგადოების ინტერესებს მზესავით ნათელ ინტელექტები, სწორუპოვარი გენიოსები, სათაყვანებელი კერპები. არანაკლები მაგალითია იმისა, თუ როგორ ეწირებოდნენ ქალაქები, ქვეყნები, სოფლები, ერები და ცივილიზაციებიც კი პიროვნებათა ვნებებს, სიბრიყვესა და ამღვრეული ბონების ნებასულს. აქ ძნელი არჩევანის გაკეთება. მე მთელი ჩემი არსებით მეზიზღება მკვლელი, თუნდაც იმ უპირატესობის გამო, რომ მას შეუძლია კაცი მოკლას და მე ეს არ შემიძლია. პირადად მე იმდენად წინააღმდეგი ვარ ყოველგვარი სისხლიანი ძალადობისა და იმდენად წარმოუდგენლად დიდცოდვად მიმაჩნია ადამიანის მიერ ადამიანის მოკვლინება, მისთვის ღვთისმიერ მინიჭებული და ნაბოძარი სიცოცხლე და თუნდაც ერთი მზიანი დღის მოკლება, რომ ჩემთვის ერთი არჩევანია და სხვა არჩევანი არ არსებობს. მე გაგუდავ ძალიან პირველ რიგში, როგორც მოქალაქე და შემდეგ როგორც სახელმწიფო ბრალდებელი მოვითხოვ. სამართალში მიცემული სალარიძე მიჩნეულ იქნეს დამნაშავედ და მიესაჯოს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 104 მუხლით გათვალისწინებული სასჯელის უმაღლესი ზომა. მეხორეთა